საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე გიორგი კვირიკაშვილის დანიშნვის შესახებ განკარგულებას ხელი უკვე მოაწერა. პრემიერ-მინისტრობის ახალ კანდიდატს მხარი მხოლოდ ნაციონალური მოძრაობისა და თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლებმა არ დაუჭირეს. პარლამენტმა დაამტკიცა საქართველოს მთავრობის განახლებული შემადგენლობაც. საკანონმდებლო ორგანო მინისტრთა ახალი კაბინეტისთვის ნდობის გამოცხადების საკითხს კენჭი გუშინდელ პლენარულ სხდომაზე უყარა. მთავრობას ნდობა 86-მა დეპუტატმა გამოუცხადა 28 წინააღმდეგ წავიდა. მთავრობისთვის ნდობის გამოცხადებისა და ახალი პრემიერის დანიშნვის საკითხი დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა თანამდებობა დატოვა.